მაჟორიტარობის კანდიდატის ჩუღურეთში გიორგი ნონიაშვილი. ჩუღურეთი ერთ დროს განასახიერებდა დიდარ ევროპულ ყაიდაზე აშენებულ უბანს, სადაც ნებისმიერი ადამიანი, ვისი გორისაც არ უნდა ყოფილიყო, ღირსეულად ცხოვრობდა და ეკონომიკურ სარგებელს პოულობდა. მერე მოვიდა ოკუპაცია, გააქრეს ადამიანები, ვინც ეკონომიკურ დოვლას ქმნიდა. დაკეტეს შემოსავლიანი სახლები, მაღაზიები, სახელოსნოები და ასე შემდეგ. ქალაქის ყველაზე ევროპული უბანი გადააქციეს კომუნალურ ცხოვრებად. დამოუკიდებელ საქართველოში ხედვის არ მქონე და კორუმპირებულმა პოლიტიკოსებმა ჩუღურეთს ძველი შინაარსი ვერ დაუბრუნეს. სახლები ნენელა ინგრევა. კულტურული მემკვიდრეობა, რომელმაც ეკონომიკური სარგებელი უნდა მოგვიტანოს, ქრება. ჩუღურეთს ჭირდება ახალი ენერგია, ჭირდება უბნების განვითარების ახლებური ხედვა, რომელიც ადამიანების მდგომარეობას გააუმჯობესებს და გაამდიდრებს. ჭირდება კომპეტენცია და კიდევ ჭირდება ამ ადგილის ისტორიის და კულტურის კარგი ცოდნაც. აქამდე ადამიანის უფლებებს ვიცავდი, კორუფციას ვიკვლევდი, ლექციებს ვკითხულობდი, სამოქალაქო აქტივისტში ვიყავი ჩართული. ახლა მნიშვნელოვან მარათონში ვარ. ჩუღურეთს უკავშირდება ჩემი ცხოვრების ყველა ეტაპი. და ახლა ოპოზიციური პარტიებისგან მხარდაჭერილი მისი მაჟორიტარობის კანდიდატი ვარ. მე მინდა ვიყო იმედი მათთვის, ვისაც არ მოსწონს, რომ მისი ფული მას ახმარდება და კორუფციაში, სახელმწიფო სახსრების ფლანგვაში იხარჯება. ისთვისაც მნიშვნელოვანია, რომ ეს უბანი მთლიანად წინ წავიდეს და არაერთი გამზირი მხოლოდ. ისთვისაც დასაცავია ამ უბნის კულტურული, ეთნიკური და რელიგიური სიჭრელე, რომელმაც დაგვიტოვა დიდი მემკვიდრეობა. ახლა გვჭირდება ლიდერი, რომელსაც სურს და შეუძლია მოიტანოს სრულებები. დადგა დრო, დავიბრუნოთ ამ უბნის შინაარს, ამ ქალაქის შინაარს. ჩემთვის უმნიშვნელოა, რომელი პარტიის ამომრჩეველი ხარ. ერთობლივი ძალისხმევით უნდა დავიბრუნოთ ისტორიული მისია და ვიმოძრაოთ საბჭოთა საქართველოდან ევროპულ საქართველოში.